უპასუხისმგებლო ნაწილი განაგზობს სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაციას. ისინი არამარტო ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაციას აწარმოებენ, არამედ ევროპული ინსტიტუტების დისკრედიტაციასაც განაგზობენ, რაც ძალიან სამწუხაროა. მაგრამ ობიექტურ რეალობა გახლავთ ის, რომ კანონის წინაშე ვართ ყველა თანაბარი. ბუნებრივია, მე უდანაშაულობის პრეზუმციიდან გამომდინარე მე შინაარსობრივ კომენტარს ნამდვილად ვერ გავაკეთებ ამ საქმეებზე. მაგრამ რაც შემიძლია განვაცხადო, ეს არის, რომ კანონი არის უზენაესი და კანონის წინაშე ვართ ყველა თანასწორი. ივლისის მონაცემებით სავარაუდოდ 60 მილიონი დოლარის ზარალი ჰქონდა ტურისტულ სექტორში წინა წელთან შედარებით. ტრენდი იყო ძალიან კარგი. ივნისში მხოლოდ 40%-იანი ზრდა ჰქონდა აჭარაში ტურისტების რაოდენობის მიხედვით წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. მაგრამ ის ნაბიჯები, რომელიც გადავდგით, მე მაძლევს იმის საფუძველს თქვა, რომ ჩვენ აუცილებლად დავაბრუნებთ ტურიზმის სექტორში იმ ძალიან მზარ დინამიკას, რომელიც ჰქონდა. ეკონომიკის ანალიზი გვაჩვენებს, რომ ყველა წამყვანი ფაქტორი არის პოზიტიური, ექსპორტი არის საკმაოდ მაღალ დონეზე, მიმდინარეობს ძალიან კარგი დინამიკა სავაჭრო დეფიციტის შემცირების თვალსაზრისით, როგორც კომერციული ბანკების ანალიზმა აჩვენა, ასევე საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების და ჩვენი ეროვნული ბანკის ანალიზით სწორედ ამას ამბობს, რომ ჩვენ გვქონდა ლარის ზედმეტ გაუფასურებასთან საქმე და ჩვენ გვაქვს ყველა მოლოდინი იმისთვის, რომ ვისაუბროთ, რომ ლარის სიტუაცია აუცილებლად დასტაბილურდება და ეს ნეგატიური ფონი მოიხსნა. ეს განცხადებები საქართველოს პრემიერ-მინისტრის